ერთი ჩამოდი, ვაკის უბანში ჩამოდი. თავიდან ბოლომდე დაგრეული რო არის და რატო არ მოდიხარ, გამაგები ერთ 215 ნომერში მოდი. ბიძინა ჩამოვიდეს, ახლა ბიძინა, ბიჭო, ბიძინა. ვარან აღურას გიგებდები, წაძგე ბიძინა ჩამოვიდეს. ჩამოვიდეს ბიძინა და გაიგეთო ვაკის უბანში. გამანების გადაწყალიბებით. სანდალებო. ყველა ხო მიყურე, სვალი მაიც არისო, არ გადაჭინა სიამაყეს. არიყო ის აქციელი, რასაც ხელისუფლება უნდა აკეთებდეს. ეს არის მიზანმიმართული პროვოკაცია და არ არსებობს მსოფლიოში მთავრობა, რომელიც აქციას უწყობს ოპოზიციას. ეს იყო მიზანმიმართული პროვოკაცია და თავისუფალი აზრის წინააღმდეგ გაბრძოლება, მაგრამ რაც მთავარია, ეს არ არის საზოგადოების აზრი. ეს არის იმ პატარა ჯგუფის აზრი, რომელსაც სურს, რომ ქვეყანაში არ იყოს ოპოზიციური აზრი და განსხვავებული აზრი. Thank you.